მოგესალმებით, ჩემო საყვარელო და ერთგულო მაყურებელო. დღეს ცოტა უჩვეულო გადაცემა მექნება. სხვა ამპლუაში, სხვა რაკურსით უნდა წარვდგე თქვენს წინაშე. ცოტა არ იყოს ვღელავ. დიდი ხანი ვფიქრობდი ამ გადაცემის გაკეთებას. არ ვიცი რატო ვორჭოფობდი. მე მგონი უფრო ვფრთხილობდი. ვინაიდან თემა ეხება ჩვენს მომავალ თაობას. ჩემს გადაცემაში სხვა რაკურსში დღეს თავად ვიქნები სტუმარი. ახლა აქ ამ სტუდიაში შემოვლენ სტუდენტები სხვადასხვა უნივერსიტეტიდან. ისინი სხვადასხვა ფაკულტეტზე სწავლობენ. ჩვენი შეხვედრა დღეს აქ ამ სტუდიაში ჩართული კამერების წინ პირველად მოხდება. ეს დასაწყისია. ასეთ გადაცემას კიდევ ბევრჯერ შემოგთავაზებთ. დიდი სურვილი მაქვს ჩვენი მომავალი თაობა წარმოვაჩინო. მივცე საშუალება დააფიქსირონ თავისი შეხედულება. გამოთქვან აზრი. თან პრაქტიკას გაივლიან. თან გავიგებ რას ფიქრობენ ისინი ჩემზე. მე მზად ვარ. მაშასე სტუდენტები და გია ჯაჯანიძე სხვა რაკურსში. მოგესალმებით. მოგესალმებით. ცოტა არ იყოს ვღელავ, იმიტომ რომ პირველად ვარ ამ ამპლუაში და მინდა გითხრათ, რომ თქვენს მაგივრათაც ვღელავ. ალბათ არ მომცემთ იმის უფლებას, რომ მოვიტყუო. პირველად გხედავთ, ჩვენ ერთმანეთს არ შევხვედრილ ვართ. აი ესეთი მოწოდება მაქვს, რომ წარმოვაჩინო ახალგაზრდები, დავეხმარო, იმიტომ რომ მახსოვს მე როგორ მეხმარებოდნენ. როცა ჩამოვედი, არავინ არ მყავდა თბილისში ისეთი, რომელიც გზას მასწავლიდა და გეტყვით იმას, რომ გზები ვისწავლე, გაჩერებაზე რომელი ავტობუსიც ჩამოდგებოდა, იქ ვჯდებოდი. ხან თემქაზე ვიყავი, ხან დოლიძეზე და აი ესე ვისწავლე გზები. ჩამოვედი ჭიათურიდან, ჩავაბარე თეატრალურ ინსტიტუტში, მაშინ ინსტიტუტი იყო, კინოსარეჟისორო ფაკულტეტზე, მერე დავამთავრე ჟურნალისტიკის ფაკულტეტი, 45 წლის ვიყავი ფილოსოფიურ ძებს სწავლობდი უნივერსიტეტში, ჯავახიშვილში, დავიცავი დისერტაცია, ვარ ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი, 2 წიგნის ავტორი და თქვენი მონა მორჩილი აგერ ტელეწამყვანი. მოდი გავეცნოთ მაყურებელს, დავიწყოთ, თქვენგან დავიწყოთ. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი ბიჭაშვილი, მეორე კურსის სტუდენტი, სწავლობ საჰაერო ტრანსპორტის მენეჯმენტის ფაკულტეტზე, საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტში. ცხოვრობ ქალაქ თბილისში და ბავშვობის, ასე ვთქვათ, ბევრი წლები მქონდა ოცნება, რომ ჩამებარებინა იურიდიულ ფაკულტეტზე და გამხდარიყავი მოსამართლე. თუმცა აბიტურიენტობის პერიოდში, ასე ვთქვათ, მოხდა ჩემი, ასე ვთქვათ, იდეების და სურვილების გადაფასება და შემდგომ, ასე ვთქვათ, ჩემი ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, შრომის ფასად მივაღწია იმას, რომ მოვხვდი ამ უნივერსიტეტში და ვაკეთებ იმ საქმეს, რაც, ასე ვთქვათ, სურს და მიყვარს. ძალიან კარგი. მოგესალმებით, მარია მანსიანი, გახლავართ საქართველოს ერთ-ერთი ულამაზესი კუთხიდან სვანეთიდან. ამჟამად ვარ საქართველოს საზოგადოებრივი საქმეთა ინსტიტუტის სამართლის სტუდენტი. რაც შეეხება ჩემ თავს, შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან მიყვარს, როდესაც გადატვირთული ვარ და ბევრი საქმე მაქვს ხოლმე. შესაბამისად, თავისუფალი დრო მეტნაკლებად არ მაქვს, თუმცა ვთვლი, რომ თანატოლ განმანათლებლობა არის ის პროცესი, რომელიც მემანიჭებს ბედნიერებას და როდესაც შენ ხარ ბედნიერი, აი ის არის შენთვის თავისუფალი დროც და რელაქსაციაც. მე ვარ ლანა მოდებაძე, თბილისის ღია უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობების მეორე კურსის სტუდენტი. ამ პროფესიაზე დაახლოებით 2 წლის განმავლობაში ვფიქრობდი. თავიდან მინდოდა ქართული ფილოლოგიის განხრით წასვლა, თუმცა მერე დავფიქრდი და მივხვდი, რომ მინდოდა საერთაშორისო ურთიერთობები. ამ ეტაპზე ვარ იქ, სადაც მინდა ყოფნა. ძალიან კარგი. და ძალიან ბედნიერი ვარ საკუთარი მომავალი პროფესიით. ძალიან კარგი. მოგესალმებით, მე გახლავართ გიორგი ლომიძე, ქალაქ დუშეთიდან. სწავლობ თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტზე. მე-10 კლასში გადავწყვიტე, რომ მაინტერესებდა სამართალი ძალიან, იმიტომ რომ მიყვარს ადამიანებთან ურთიერთობა, კომუნიკაცია, განსაკუთრებით ახალი ადამიანების გაცნობა
და ეს სამართალი ზოგადად ეს სფერო ძალიან მომხიბლა ამ სფერომ. მინდოდა ასევე ფსიქოლოგიაზე ჩაბარებაც, მაგრამ საბოლოოდ უკვე ესე მე-11 კლასისკენ საბოლოოდ ჩამოვყალიბდი, რომ სამართალზე ჩავაბარებდი. და ვფიქრობ, რომ სწავლობ იქ, სადაც მომწონს და მინდა. გამარჯობა, პირველ რიგში მინდა მოგესალმოთ. ჩემს სახელია მარიამ წერეთელი, წარმოშობით ვარ იმერეთიდან, თუმცა 5 წლის შესაკიდან თბილისში ვიზრდები. ვსწავლობ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტზე და ყოველთვის ბავშვობიდან მქონდა არჩეული ორი პროფესია, მინდოდა მსახიობობა და ასევე სამართლის ხვით მინდოდა წავსულიყავი, თუმცა არ ვიყავი ჩამოყალიბებული, მინდოდა ადვოკატობა, მოსამართლეობა თუ პროკურორობა. მე ჯერჯერობით, ანუ არ ვიცი მომავალში რა იქნება, მაგრამ ჯერჯერობით დარწმუნებული ვარ, რომ იმ პროფესიას სწავლობ, რაც მინდა რომ ვისწავლო და მიხარია რომ ჩემს სწორ გზას ვადგავარ და იმედი მაქვს რომ მომავალშიც ყველაფერი სწორად იქნება. ძალიან კარგი. მოგესალმებით, მე ვარ ნინო აკოფოვი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მეორე კურსის სამართლის სტუდენტი. რაც შეეხება პროფესიას, ჩემთვის ყოველთვის ან ბავშვობიდან თითქოს სხვა პროფესია არც არსებობდა და ყოველთვის ვფიქრობდი, რომ ეს იყო ჩემი და კიდევ უფრო დავწმუნდი, რომ ნამდვილად ეს არის მიყვარს აქტიური ცხოვრება და ძალიან კარგია, როცა იმ პროფესიას ირჩევ, რომელიც ნამდვილად მოგწონს და შენია. მოგესალმებით, მე ვარ ალექსანდრე კავთელაძე, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ენერგეტიკის და ტელეკომუნიკაციის ფაკულტეტის სტუდენტი და ასევე ვარ კომპანია ამპერსის იდეის ავტორი და ერთ-ერთი დამფუძნებელი. გიორგი რურვა, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის დიპლომატიის ფაკულტეტის მეოთხე კურსის სტუდენტი ვარ, იურისტი. ჩემთვის ეს პროფესია თავიდანვე საინტერესო იყო და მიმზიდველი იქიდან გამომდინარე, რომ ყოველთვის ჰქონდა სამართლიანობის განცდა, რომ ჩვენ ქვეყანას ბევრი პრობლემა ჰქონდა, მინდოდა რომ ჩემი ან სამართლებრივი ბერკეტებით ან სხვადასხვა მექანიზმებით მეცადა და როგორმე გადამეჭრა, ან ჩემი წვლილი შემეტანა ჩემი ქვეყნის განვითარებაში და ამიტომაც გადავწყვეტე, რომ ის პროფესია, რომელიც ავირჩე და რომელსაც მივყვები, ბოლომდე მივყვე და ჩემი შედეგით ან ჩემი შესაძლებლობებით რამე დაუმტკიცო ამ ქვეყანას და გავაკეთო. მადლობ. გამარჯობათ, მე ვარ ელენე გოგოლაძე, წარმოშობით ლაგოდეხიდან ვარ. ამჟამად ვსწავლობ გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტში სტომატოლოგიის ფაკულტეტზე. მეც ძალიან ბევრი მარჩევანი მქონდა, თუმცა მაინც მედიცინის სფეროში ვტრიალებდი და ბოლოს გადავწყვიტე, რომ სტომატოლოგიურ ფაკულტეტზე ჩამებარებინა და არ უნანობ, რადგან შემიძლია ბევრი ადამიანის ლამაზი ღიმილის ავტორი ვიყო, რაც ძალიან გვჭირდება ჩვენ და ამიტომ მეც ვფიქრობ, რომ სწორი გადაწყვეტილება მივიღე. ძალიან კარგი, ძალიან მიხარია. თქვენ ხართ ჩვენი მომავალი თაობა, საქართველოს მომავალი თაობა და საპასუხისმგებლოა ძალიან დღევანდელი გადაცემა ჩემთვის. მიუხედავად იმისა, რომ მაყურებელმა ძალიან ბევრი რამე იცის ჩემს შესახებ, მე თქვენ მოგისმენთ და საინტერესო იქნება რა კითხვები გაქვთ. გიორგი, დავიწყოთ თქვენგან. ჩემი პირველი შეკითხვა გამომდინარეობს ლოგიკურია ჩემი პროფესიიდან. ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ თქვენი გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე ხშირად გიწევთ გაცვლითი ტურები საქართველოს ფარგლებს გარეთ. მაინტერესებს გიყვართ თუ არა მოგზაურობა ან თავს თუ გრძნობთ კომფორტულად მოგზაურობისას და აი მაგალითად ფრენასთან დაკავშირებული რამე შიში ხომ არ გაქვთ? არ მიყვარს მოგზაურობა. აი ნახევარი მსოფლიო მოვიარე და მთელი საქართველო გადავიღე. ძირითადად გადაცემაში ვუყურებ სად ვიყავი. იმიტომ რომ ჩავდივარ, მე ვერ ვირგებ და ვერ ვიგებ. მთელი ჩემი გონება არის მომართული იქით, რომ მაყურებელმა ნახოს, მაყურებელმა ისიამოვნოს და აი მქონია ხოლმე შემთხვევები, რომ აუ რა მაგარი ადგილია, როცა ტელევიზორში უყურებ გადაცემას. რაც შეეხება ფრენას, მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მაღალი ხელფასი უნდა გქონდეს ფრინავს. და რაც შეეხება შიშს, ადამიანს, რომელსაც ეშინია ფრენის, ზომიერად, ის არის ადეკვატური. ახლა მე მჭირს უკუღმა, მე მგონი მე არა ვარ ადეკვატური, იმიტომ რომ ვერც ვიგებ, რამოდენიმეჯერ დავჯექი, შევიკარი ღვედი, სანამ ავფრიდი, მანამ დავიძინე და გამცილებელი მაღვიძებს და მგონია რომ აი ახლა უნდა გავფრინდეთ. მართლა მაგარი პროფესია გაქვთ არჩეული. გისმენთ? უპირველესად დავიწყებ მადლობით. მადლობა თქვენ, იმიტომ რომ დღეს მე და ჩემი მეგობრები, ახლად შეძენილი მეგობრები ვართ თქვენთან ერთად. რატომ გადაწყვიტეთ, რომ დღეს
თქვენს წინაშე ყოფილიყავით ჩვენ და ეს ხომ არ უკავშირდება რაიმე თქვენი ბავშვობის აუხდენელ სურვილს ან გულის წყვეტას, რაც ვერ განახორციელეთ და გსურთ რომ ჩვენი სახით ეს პროდუქტი შექმნათ, ასე ვთქვათ. მადლობა. ძალიან ბევრ ამბავს ვერ ვყვები და არ ვყვები, იმიტომ რომ იმდენად დაუჯერებელია ჩემს ცხოვრებაში, რაც მე გადამხდა, ვერ წარმოიდგენთ და ამიტომ ვცდილობ, რომ არ მოვყვე. ყველას უკვირს ისეთ რამეს ვამბობ ხოლმე ჩემ თავზე, რომ აი ფიქრობენ ან რატო ამბობს, ან როგორ ამბობს, ან გონიათ რომ ვიტყუები. 22-ჯერ ვარ ნამყოფი ამერიკაში. ერთი სიტყვა ინგლისური არ ვიცი. არა, ეხლა love you და hello ვიცი. ანუ რის თქმა მინდა. არ ვიცი მიზანდასახული ვარ, არ ვიცი ქუდბედიანი ვარ, არ ვიცი ჭკვიანი ვარ, არ ვიცი სულელი ვარ, არ ვიცი. რაც შეეხება ეს ბავშვობაში აუხდენელი ოცნება, არ ყოფილა ჩემს ცხოვრებაში ოცნება ბავშვობაში, რომ არ ახდენილიყო. მთელი ბავშვობა მე ჭიათურაში კლდეებია ძალიან დიდი, აი ამ კლდეში იჯდა მაყურებელი და ვიღაც პატარა ბიჭი დადიოდა და ფილმი იყო ამ ბიჭზე და მაყურებელი იყო კლდეში, ჩემს წარმოსახვაში. ანუ ესეც კი ამიხდა, რატომ აქვს მოთხოვნილება ახალგაზრდებს დავეხმარო. მე რომ მეხმარებოდნენ, მე არ ვიცი, აი ხო არიან რომ ვიღაცა დაბლოკა, ვიღაცამ ხელი შეუშალა და ასე შემდეგ. მე მაგ პირიქით, აი ყველა რომ მეხმარებოდა, ამიტომ მაქვს სურვილი, მე სხვანაირი სტიმული მაქვს და არასოდეს არ მავიწყდება პირველად რომ პირველ არხზე შევედი, კედელს მივყვებოდი და ესე ბადებდი ხელს და ვიყავი ბედნიერი რომ მე აქ მოვხვდი. ვინ წარმოიდგენდა რომ მე ტელესივრცეს დავიპყრობდი. ლანა, გისმენთ? მე მაქვს ესეთი შეკითხვა. თქვენი გადაცემის ძალიან დიდი ნაწილი ეთმობა ემიგრანტებს, ამიტომ მაინტერესებს და მინდა გკითხოთ, რამ გამოიწვია თქვენი ესეთი სენსიტიური დამოკიდებულება მათ მიმართ. აი ეს უკავშირდება ბავშვობას. მიუხედავად იმისა, რომ არავინ ემიგრანტი არ მყავდა, არც ვიცოდი ისე გავიზარდე, ბავშვობაში წავიკითხე დაფერფლილი გული. ადამიანს, რომელსაც თავის ქვეყანა უყვარდა, როცა ის გარდაეცვალა, გული დაიფერფლა. ამან იმხელა შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე. პირველად რომ შევეხე ამ ემიგრაციას და ვნახე, როგორ ენატრებად თავიანთი ქვეყანა, ჩვენი ქვეყანა. ეს არის იმდენად აი საშინელი, დამთრუნველი, სანერვიულო და არ მიფიქრია, ჩავედი უცხოეთში, ვნახე ვიღაც წარმატებული და შევხვდი ადამიანებს, რომელსაც ძალიან მძიმე ისტორიას მოგიყვებით. ამერიკაში ვნახე ქალბატონი, რომელიც წამოვიდა ძალიან ახალგაზრდა, 4-5 წლის ბიჭები დატოვა. უგზავნიდა ფულს, ზრდიდა, ორივე ბიჭი მერე გარდაიცვალა. ვერ ჩამოვიდა ბავშვების დასაფლავებაზე და მითხრა, რომ ისევ ვერ წავალ, იმიტომ რომ მათ შვილებს უნდა ვაჭამო. აქედან გამომდინარე, ეს ემიგრაციის თემა რჩება ჩემთვის და ძალიან მიხარია, რომ მე მათ გვერდით ვუდგევარ და ძალიან ბედნიერი ვარ და სხვათა შორის ერთი რამე მინდა გითხრათ, ახლა ჩამოსულია ამერიკიდან ერთი ჩემი მეგობარი ემიგრანტი, რომელიც არ ვიცი დაემთხვა ახლა ამ კითხვას და აი ამ სტუდიაშია ახლა ვაჟა ციცაგი, რომელიც მოვიდა და მომიკითხა, ის დაბრუნდება ისევ ამერიკაში და ადამიანი, რომელიც მეხმარება, როცა ჩავდივარ ამერიკაში, რომ შემახვედროს ამ ხალხს. ასე რომ ემიგრანტებო, მიგულეთ და მე თქვენთან ერთად ვარ და თქვენთან ერთად მტკივა.
გიორგი დუშეთიდან. გიორგი, აბა რას მეტყვი? ბატონო გია, პირველ რიგში უნდა მოგახსენოთ დიდი მადლობა სტუდენტები რომ მოგვიწვიეთ სტუდიაში და მოგვეცა შესაძლებლობა ფართო აუდიტორიისთვის წარმოგვედგინა ჩვენი თავი. ზოგადად გავეცანით თქვენს ბიოგრაფიას, აღმოაჩინეთ საინტერესო ნიუანსი თქვენს შესახებ, რომ რატომ მეშინია ხოლმე? აი, გავეცადი ბიოგრაფიას და მეწება ის რა და არაფერი არ დამიშავებია. მიდი, აბა მითხარი. რომ გიყვართ ძალიან კითხვა. დიახ. მათ შორის მეც. და ასეთი შეკითხვა მექნება თქვენთან, როგორც გამოცდილ პიროვნებასთან, იქონია თუ არა ლიტერატურამ გავლენა თქვენს ცხოვრებაზე, თუ შეცვალა რამე მნიშვნელოვნად და რომ დაგვისახელოთ თქვენთვის ყველაზე საყვარელი წიგნი, რომელმაც გარდამტეხი ცვლილება შეიტანა თქვენს ცხოვრებაში, ან ის პერსონაჟი, რომელთანაც გაიგებდით საკუთარ თავს. არ ყოფილა არც ერთი ქვეყნის ზღაპარი, რომ არ წამეკითხოს. კითხულობდი ყველა ქვეყნის ზღაპრებს. მე ეხლა ამ გადმოსახედიდან ვფიქრობ, რომ აი ეს ზღაპრებია, რომელიც დღემდე მას ულდგმულებს. ეს ერთი. რაც შეეხება მერე უკვე ვიზრდები, იწყება რომანები. თან პარალელურად გამოვედი ხალხში, ხვდები ადამიანებს. იმდენად საინტერესო ადამიანებთან ხვდებოდი, ერთ ერთი რომანი ვერ წონიდა ამ რეალურ ისტორიას. ეს იყო ბევრი პიესა, ეს იყო ბევრი სცენარი, რომელიც წავიკითხე თუნდაც იმიტომ, რომ კინოსარეჟისოროზე ვსწავლობდი. არავის არ ვგავარ. ისე პატარა ტრაბახი მიყვარს, იმერელი ვარ. ვერც ერთი პერსონაჟი ვერ მივიმსგავსე და რაც შეეხება ჩემ საყვარელ წიგნს გეტყვით, ძალიან დიდი შთაბეჭდილება მაინც ადამიანების ცხოვრებისკენ მაქვს, აი ესეთი მიდრეკილება, სიღრმისეული. შტეფან ცვაიგის მოთხრობები ძალიან მაგარია. იმდენად ემოციით დატვირთულია, იმდენად ფსიქოლოგიურად ღრმა არის, რომ დამრჩა, თავისით დამრჩა, უფრო ნარკვევები მაინტერესებს და აი ფილოსოფიურ გამონათქვამები, რჩევები, აი უცნაური რა არის, იცით? გითხარით, რომ 45 წლის ვიყავი, როცა ჩავაბარე ფილოსოფიურზე, აბსოლუტურად სხვანაირად ვკითხულობდი და სხვანაირად ვიგებდი. ამიტომ არასოდეს არ წაიკითხოთ წიგნი იმისთვის, რომ უნდა წაიკითხოთ და იკითხეთ ნელა და გააზრებულად. მარიამ, გისმენ? ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციიდან გამომდინარე, შემიძლია დანამდვილებით თქვა, რომ თქვენ ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი პიროვნება არის დედა. აქედან გამომდინარე, მაინტერესებს, რამდენად დიდი გავლენა იქონია ოჯახმა და მათ შორის დედამ განსაკუთრებით თქვენი კარიერული განვითარებაში და განსხვავდება თუ არა ტელეეკრანებისგან დანახული გია ჯაჯანიძე ოჯახში მყოფი გია ჯაჯანიძისაგან. ეხლა მოგმართავთ თქვენ და მგონია, რომ აი ყველა სტუდენტს, ყველა მოზარდს, ყველა იმ ადამიანს, ვინც იწყებს ცხოვრებას, აი იმათაც ვეუბნები. როცა მეუბნებია, რა არის შენი წარმატების ფორმულა? ვერ წარმოიდგენთ, აი მჯერა თავიდან ბოლომდე. არ შეიძლება ძალიან ხშირად ვერ ვამბობ, რომ ძალიან ბედნიერი ვარ. თუ კი რამე გამაჩნია და თუ კი რამე შემისრულდა, მხოლოდ იმიტომ, რომ ზე პატივისცემა მქონდა მშობლების. დავიბადე და გავიზარდე იმერეთში, ტრადიციულ ოჯახში. საოცარი თბილი ხალხი და უცბად მე ჩემი იდეები, ჩემი ჩაცმით მინდებოდა. 78 წელს მეცვა დახეული ჯინსი არ იყო ჯერ, შემოსული არ იყო და ესეც კი არ დავხიე. იძულებით დამეხა და დავდიოდი ესე. ანუ რა მინდა გითხრათ, საიდანაც მოხვედი, თვალი გაახილე, ლაპარაკობ, მიდიხარ გესი ამოვნა, სილამაზია, ის გაჩუქა დედამ. დედას, რომელსაც უნდა მიაგო პატივი, იმიტომ რომ ამ ხელა რაღაცა სიცოცხლე გაჩუქა. იმდენად უცნაური, ეხლა ვხვდები, აი მაგალითად, მე ვიცი ძალიან კარგი საჭმელების კეთება. სასწაულებს ვიგონებ თან და მივხვდი, არასოდეს არ უსწავლებია დედაჩემს, რომ ეს გააკეთე, ეს დაჭერი, ეს
რა შვებოდა იცი და ეხლა დავაფიქსირე, ჩემი შვილიშვილს ეუბნება, რომ გამიბცქვენი ხახვი ბავშვი ბცქვნის თან ასწავლის. ოღონდ ბავშვი ვერ იგებს, რომ ამას სწავლობს. მერე და ამას უყურებ და მივხვდი, რომ ესე მასწავლა. იყო აი სულ ქეიფი იყო ჩვენთან ოჯახში. ერთადერთი რასაც აი ეთყობა იმდენი იქეიფეს ჩემთან, რომ აღარ მიყვარს. ოჯახი, აკადემია და ვეთანხმები ამას, მაგრამ ის ჩემი უცნაურობა, რაც მე დამყვა, ის სულ სხვა რაღაცა იყო და აღზდა სულ სხვანაირ. აი ესე ვფიქრობ და ძალიან ხშირად ვამბობ, რომ როდის იგრძენი თავი ბედნიერად, დავიბადე ბედნიერი. ნინი, გისმენთ? მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. თქვენც ახსენეთ, რომ რამდენჯერმე ჩააბარეთ და რამდენიმე პროფესიას დაეუფლეთ და მაინტერესებს რისგან იყო ეს გამოწვეული, ანუ უბრალოდ გაინტერესებდათ სხვადასხვა პროფესიები, თუ რაღაც დროის მერე აღმოაჩინეთ, რომ უბრალოდ ის პროფესია, რომელზეც სწავლობდით, თქვენი არ იყო და სხვა რაღაცაზე უნდა ჩაგებარებინათ. და ასევე თქვენ ახსენეთ, რომ გეხმარებოდნენ და ანუ ეს დახმარება რა იყო? ან რომელ პროფესიაში წაგადგათ იმისთვის, რომ წარმატებული ყოფილიყავით? დაუჯერებელია ცოტა, მაგრამ არასოდეს არ მქონია მიზანი, რომ დაუშვათ, აი ამას გავაკეთებ, ამის შემდეგ გავაკეთებ, ან დაუშვათ მინდოდა სამსახიობოზე ჩაბარება, მერე ჩავაბარე კინოსარეჟისოროზე, მერე აღმოჩნდი ჟურნალისტიკაში. ოღონდ საოცარი რა არის, იცით, ჩემი ცხოვრება რატომ არის გამორჩეული? სხვანაირი, მოდი ესე დავარქვათ, მე რაღაცა ძალა და რაღაც სიტუაციები თვითონ მიქმნის პირობას, რომ აი შემეცვალა პროფესია. ანუ არ მქონია ის, რომ დაუშვათ ეს მინდოდა და მერე ეს მომინდა. არა, დავამთავრე კინოსარეჟისორო, მოკვდა კინო, ეს არის 90-იანი წლები, იყო ერთი ტელევიზია. იმდენად მიყვარდა ახლოს მეტი პროფესია არ იყო და დავიწყე ტელევიზიაში მუშაობა. როგორც კი ტელევიზიაში მუშაობა დავიწყე, იქვე გამიჩნდა მოთხოვნილება და აუცილებელი იყო ჩემთვის, რომ ჩამებარებინა ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე. ანუ რა ხდება, იცით? რაღაცას რო ვაკეთებ, არ მიყვარს აი დილეტანტის დონეზე გავაკეთო. ანუ ყველაფერი მინდა, რომ ვიცოდე. როცა ვამბობ, რომ მე სკოლაში ცუდად ვსწავლობდი, არ ჯერათ ერთი. და მერე კიდე მეუბნებიან, რომ რატომ ამბობ, არ შეიძლება. ვერ ვსწავლობდი, ვერ ვიგებდი, რა მექნა. მაგრამ მე სტიმულს ვაძლევ იმ მშობლებს და ბავშვებს, შეიძლება რაღაც ეტაპზე ვერ ისწავლო, მაგრამ მერე მოვიდეს რაღაცა შენს ცხოვრებაში და ისწავლო. აქედან გამომდინარე, თავისით მიდიოდა ეს ყველაფერი. ეხლა ეს რატომ შუაში გამახსენდა, არ გავწყვიტე. როგორ მოვედი ფსიქოლოგიაში? ფსიქოლოგია, ფილოსოფია, ფსიქიატრია, ყველაფერი ერთი მეგონა. არ ვიცოდი. მე ფსიქოლოგიაში მოვედი უკუღმა. ჯერ ვიყავი კარგი მსმენელი. რაიონიდან ჩამოსული. არ ყავს არავინ ირგვლივ. არ იცი ლაპარაკი, ისე როგორც უნდა ილაპარაკო. თან ხვდები, რომ რაც არ იცი, ის არ უნდა თქვა, თავი მოგეჭრება. ამიტომ გავხდი კარგი მსმენელი. სულ ვისმენდი ისტორიებს, ვაკვირდებოდი, ვსწავლობდი ადამიანის ტიპებს, თავისით ოღონდ. იმდენი მოვისმინე და მერე უკვე ალაგ-ალაგ რჩევებს რო ვიძლეოდი, უიმე შენ რა მაგარი ფსიქოლოგი ხარ და დავიწყე ფსიქოლოგიის სწავლა. უკვე მაინტერესებდა და აქედან გამომდინარე დახმარებას რაც შეეხება, ჩემი დახმარება იყო ადამიანებთან ურთიერთობა. და ეხლა უცბად ვინც გამახსენდა, ეს არის თეატრალურ უნივერსიტეტში, მაშინდელ ინსტიტუტში მასწავლიდა ქართულ ენასა და გრამატიკას მანანა გოშაძე. ახალგაზრდა გოგო, სასწაული,
არაფრით ნიშანს არ დაგიწერდა და საოცარი ის ნიჭი ქონდა. ჯერ იწყებდა გაშინებდა, მერე იწყებდა რომ აი ნამუსი აგაგდებდა. მერე იწყებდა მეგობრობას. ანუ ყველა ღონეს ხმარობდა რომ გასწავლიდა. ბოლოს მახსოვს რომ მითხრა რომ გაირიცხები. ამ დროს სახში დავდივარ სტუმრად. ძალიან ახლოს ვარ, არაფრით ნიშანს არ მიწერს. მითხრა რომ მოდიო, იცი რა, რახანო არ გინდაო და არ ვიცი პრინციპულად თუ რაღაცა, მოდიო, ეს გაკვეთილი ისწავლეო. თავიდან ბოლომდე თავი მომცა, ვისწავლე, გავედი გამოცდაზე და ჩემამდე გავიდა სტუდენტი, ჩემი შეხვდა, მე ვეღარ მომყვებოდი. ესე გამიკეთა. მომცა მეორე. მოხდა იგივე. ერთი სიტყვით იმდენჯერ მითხრა სხვადასხვა. უკვე ტყუილი დაჭირდა იმისთვის, რომ მე მცოდნოდა და მე ვარ მანანა გოშაძის მთელი ცხოვრება, აი როგორ მეხმარებოდა. ახსენეთ, რომ რამოდენიმეჯერ გახდით სტუდენტი. ანუ ამას საცხომ ას დაუსრულებელ სწავლას რაღაც ნებისყოფა ჭირდება და ამის мотиваციას და ნებისყოფას რა გაძლევდათ? ინტერესი, ანუ არ მქონდა დაგეგმილი ან დაუშვათ мотиваცია, აი როგორ გითხრათ, ნახეთ, აი თუ არ ვიცი, ვამბობ. არ ვიცი. რა ვქნა ახლა თუ დამცინებ, თქვი რომ რას დავეძებ? არ დავეძებ. მე ვფიქრობ, ეს არის ჩემი სურვილი და ინტუიცია. აი მაგალითად 45 წლის 1000 ჯერ გავიმეორე, ჩავაბარე ფილოსოფიურზე, დავდივარ დილით ლექციებზე, საღამოს მივდივარ თეატრალურში, ვარ პედაგოგი, კითხულობ ლექციებს. სადღაც ერთ თვეში ვიგებ, რომ საფრანგეთში არის სპეციალური კურსები, რომ ლექტორებმა გაიარონ თინეიჯერებისა და სტუდენტების ენა. რომ კომუნიკაცია დაამყარონ. ამ დროს მე დილით სტუდენტი ვარ, პირველად სხვათა შორის 45 წლის ასაკში ჩამოვსრიალდი კიბეზე. ერთ მეჭირე, მეორე დამხვდა. სანდრო გისმენ? ბატონო კია, ძალიან მაინტერესებს აი სტუდენტობის პერიოდში თუ გქონდათ სამსახური და რა იყო თქვენი პირველი პროფესია, ესე ვთქვათ. უიმე, ჩემი საყვარელი თემა. 13 წლის ვიყავი ადრე ლიმონათებს ყუთები ქონდათ ფიცრების და იმას ვჭედავდი და 7 კაპიკს მიხდიდნენ ერთსალ ყუთში. მერე მუშაობდი სახერხი იყო, ესეთი სახერხი ქარხანა კი არა რაღაც და ნახერხი გამომქონდა ხოლმე ტომრებით. წავედი პროფტექნიკუმ სასწავლებელში, კაფელის გაკვრას ვსწავლობდი. და კედლის გალესვას. რა მინდოდა? არ ვიცი, მინდოდა. იცით? ეხა იცით? თუ დაგავიწყდათ. აი ხლა რა ვიფიქრით? მოვიტყუო თუ არა? მშენებელი ვარ. არა, აღარ მახსოვს. პირველად აქ რო ჩამოვედი, მუშაობდი კინოსტუდიაში გამნათებლად. ესეთი დიდი დგები იყო, დგი ერქვა და 4 კაცს უნდა აეწია და ესე მიქოდა. მე ყველაზე დაბალი ვიყავი და ყველაზე აწიე ბიჭო და სულ ესე მქონდა აწეული. სულ მუშაობდი. და მოდით ნახეთ როგორ მეხმარებოდნენ. მე საერთოდ მოვედი პრესიდან და ახალი დაწყებული მაქვს წერ ვარ ერთ ამბავში ვიღებ ინტერვიუებს და ჩემმა მეგობარმა მაჩუქა ციფრული ჩამწერი. მომწონს და მარიაჟ, უფრო არა აქვთ. სულ ყველას აქვს ის პატარა კასეტების ის და წავედი. არის ესეთი გაზეთი, ეხლაც არის ჰოლდინგი Georgian Times-ი და Georgian Times-ის გაზეთში მივედი, დამფუძნებელი გახლავთ მალხაზ გულაშვილი და მისი არაჩვეულებრივი მეუღლე ნანა გაგუა და ბატონ მალხაზთან წერ ინტერვიუს. და სანამ მივიდოდი, აი კარგად დააკვირდით, რასაც გეტყვით. სანამ მივიდოდი ქუჩაში, შემხვდა ვიღაც ახალგაზრდა ბიჭი და მითხრა, რომ ელემენტები ხო არ გინდა? პატარა ელემენტებს ყიდა და
კი მეთქი და ვიყიდე 4 ცალი. მოკლედ ეს 2 ცალი ჩავდე ამ ციფრულ ჩამწერში, მივედი. დიქტოფონი მაქვს ესე გაწეული და უცბად ეკრანზე ვხედავ, რომ ჩაქრა ეკრანი. 5 წუთი არ არის გასული. კანკალებ და აი ტვინს ვეუბნები, რომ დაიმახსოვრე ყველაფერი, რასაც გეტყვის. რაღაცა პაუზა გააკეთა და გამოვცვლი მეთქი ელემენტებს, გამოვცვალე ელემენტები 5 წუთის შემდეგ დაჯდა. ანუ იმ ბიჭმა მომყიდა უკვე დამჯდარი ელემენტები. დავიღუპე, ვიმახსოვრებ რაც შემიძლია, წამოვედი და აღარაფერი აღარ მახსოვდა. მომეჭრა თავი და არ ვიცი რა ვქნა. მეორე დღეს ვურეკავ და ვეუბნები ბატონო მალხაზ მეთქი, ძალიან გთხოვთ. რამოდენიმე კითხვა დამრჩა და თუ შეიძლება რომ მოვიდე, მეთქი მიმაქვს უკვე იზველი მაგნიტოფონი, რითაც მუშაობდი. 2 ახალი კითხვა უთხარი, ამ 2-ს კიდე მივაყოლე რაღაცა, უი გუში რო კითხეთქო რაღაცა, მერე კიდე რაღაცა და ნუ ერთი სიტყვით ყველაფერი ჩაწერილი მაქვს. გავაკეთე ინტერვიუ, გადაუღე ფოტოები, მაშინ ფოტოებსაც მე ვიღებდი, გავამზადე სტატია და მიუტანე ჟურნალი, როცა ჟურნალი გამოვიდა. ნუ დიდი მადლობა გადამიხადა და მე ვთხარი ბატონო მალხაზ, არაფრით არ შემიძლია რო არ გითხრათ მეთქი. ასე დამემართა, ვინერვიულე თან თქვენთან რაღაცა და აი ესე შედგა ეს ინტერვიუ და გამომკითხა რაღაცეები, ჩემი იდეები უცბად უთხარი და მითხრა რომ გამიკეთე პროექტი ჟურნალისტური ლაბორატორიის და მე შენ დაგაწყებინებ ჩემთან მუშაობასო და გავხდი Georgian Times-ის ჟურნალისტური ლაბორატორიის უფროსი. აი ეს ადამიანი მთელი ჩემი ცხოვრება სანამ მე ვიქნები მალხაზ გულაშვილი და ნანა გაგუა. აი ესე მეხსნებოდა გზები. სხვა რაკურსში ვიწყებდი ახალ რუბრიკას, ბავშვების რუბრიკას, წავედი საბავშვო ბაღში დავიწყე მუშაობა და ვიყავი ბავშვების მასწავლებელი. ანუ ამ რუბრიკას რო გავაკეთებდი, მე მინდოდა ბავშვებთან კომუნიკაცია. აქედან გამომდინარე, თუ არ ვიცი და თუ კარგად არ შევიგრძენი, ვერ ვაკეთებ ისე. თქვენ თქვით რომ მუშაობთ. დიახ. თან სტუდენტი ხართ, სად მუშაობ? სტარტაპი დავიწყეთ მეგობრებმა ერთდროულად და მე ცოტა სერიოზული ფორმები მივეცეთ ამ ყველაფერს. და რას აკეთებთ ახლა? ელექტროსაპროექტო სამონტაჟო კომპანია არის და ანუ ეს არის მაღალი ძაბები, რემონტები, სუსტი დენები და მსგავსი ტექნოლოგიები. ანუ ჩვენ ვცდილობთ რომ თანამედროვე ტექნიკა ტექნოლოგია დავნერგოთ ამ სფეროში. ანუ ეს საკმაოდ ძველი სფერო, არც ახლა ელექტროობის სახში გაყვანა, ძველი დროიდან მოყოლებული არის, მაგრამ ვცდილობთ რომ შევცვალოთ ეს ტექნოლოგია და თანამედროვე ტექნიკის საშუალებით უფრო მარტივი გავხადოთ ამის გამოყენება. ერთწოდებული ჭკვიანი სახლები, სამეთვალყურეო სისტემები და ასე შემდეგ. შექმნით თქვენ, ვინ ხართ? მე და ჩემი 3 მეგობარი კიდევ. სტუდენტები არიან ისინი? სტუდენტები არიან და კი და ყველა სხვადასხვა პროფესიაზე ვსწავლობ სხვათა შორის რა. ერთი ტურიზმზე, ერთი სამედიცინოზე და 2 ინჟინერიაზე. ვისი იდეა იყო? იდეა იყო ჩემი, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი გამოცდილება დამიგროვდა სამსახურებიდან გამომდინარე. რამდენი წლის ხარ? 19-ის. ეხლა ვიმყოფებით ჩვენს ერთ-ერთ დამკვეთთან კამერების და დაცვის უსაფრთხოების სისტემის მონტაჟზე. ეს იდეა ჩვენ როგორც გადაცემაში აღვნიშნეთ დაგვებადა პანდემიის პერიოდში მე და ჩემს მეგობრებს და განვახორციელეთ მალევე. რამოდენიმე თვე არის რაც ბაზარზე ვართ და ახალ მწერლებს ვიპყრობთ. გიორგი, გისმენთ? ბატონო გია, თქვენ როგორც ახსენეთ, თქვენ მრავალი პროფესია გაქვთ, ამ სხვადასხვა პროფესია, სხვადასხვა მმართველები, რამდენად იქონია ამ პროფესიებმა თქვენს ჰობზე გავლენა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ თქვენ გაქვთ სხვადასხვა სურათებს აგროვებთ, ნახატებს, ასევე სხვადასხვა ნივთებს ინახავთ თქვენს კაბინეტში და თითოეულთან თქვენი მოგონებები არის დაკავშირებული. მე რო გითხრათ, რომ ჰობი არა მაქვს, დამიჯერებთ. ნახატები არის ჩემი დახატული, ოღონდ არა მაქვს ჰობი. ეს ხდება ისე უცნაურად, აი გავედი დაუშვათ
დავინახე პატარა რკინის ნაჭერი და ვხედავ ამ რკინის ნაჭერს გატეხილი თებში მაგ რომლის გადაგდებაც მენანება. წავიღე, დავაწეპე თებში და გეგონება თევზია. ანუ ჰობი კი არ არის. აი თავისთავად მოდის. გეტყვით ახლა ერთ რამეს, აი ჰობია დაუშვათ მეუბნებიან მე ვკერავ. ქსოვ, ნარგავებს ვაკეთებ, მთელი ზამთარი, პატარა ჩითილები გამომყავს, მე ამას ვრგავ. ერთ მშვენიერ დღეს აი ესე სახელოები მოვაჭერი პერანგს, გადავაბი სახელოები და გავიკეთე კაშნი. ანუ რის თქმა მინდა იცით, რასაც ვაკეთებ, ეს არ არის ჰობი. მომინდა გავაკეთე, მომინდა დავხატე. აი ესე ვცხოვრობ. ძვირფასი ქვების კოლექციონერი ხართ, როგორც ჩემთვის ცნობილია. მაინტერესებს დაახლოებით როდიდან ჩნდება თქვენს ცხოვრებაში ამ ქვებისადმი ინტერესი და კიდევ მაინტერესებს რამდენად რის მიხედვით არჩევთ ქვას, რომელიც უნდა ატაროთ დღის განმავლობაში და რამდენად სწორად მოქმედებს თქვენს ხასიათზე. სკოლაში რომ მივდიოდი, მთელი დიდი ლიანდაგი უნდა გამევლო და იქ იყო ესეთი დიდი რკინის ელექტრობოძები. ამ ელექტრობოძებზე ვდებდი პატარა კენჭს, მატარებელი რო ჩაივიდა, ესე ვიდექი და უყურებდი, ეს კენჭი ხტოდა. აი ესე დახტოდა და ვფიქრობ, აბა გადმოვარდება თუ არა. რომელიც არ გადმოვარდებოდა, მიმქონდა სახლში. ეს რო არ გადმოვარდა, არის ძლიერი და ველაპარაკებოდი. ეხლა მაგალითად თქვა, რას დავეძებ ვიტყვი. აი მაგალითად იმდენად მივეჩვიე და ისე მიყვარს ქვები, ლოგინში ძილის დროს ბალიშის ქვეშ მიყვარს ესე ხელის დადება და ხელში მიჭირავს ქვა. და სულ მგონია რომ აი იმუხტება ჩემი ენერგიით, ის მაძლევს ენერგიას და მე ძალიან დიდი ნიშნულობები აქვს ბევრ ქვებს, ეს ცალკეთება. მოდით შევაჯამოთ გადაცემა და აი ის მესიჯები, რომელიც თქვენ გინდათ, რომ გააჟღეროთ. დავიწყოთ თქვენგან. ახალგაზრდებს შორის არის გაუცხოვება და სოციალურ ფენები, რაღაც ეკონომიკური სტატუსის ან გონებრივი შესაძლებლობების მიხედვით ყოფენ ადამიანები, რაღაც იყოფიან იერარქიულ საფეხურებად და ამიტომ მინდა ყველა ჩემს თანატოლს მოუწოდო და ვთხოვო, რომ იქნებ ჩვენ შევძლოთ და ჩვენ შორის არსებული დისტანცია მაქსიმალურად შევამციროთ და თითოეულმა მოვექცეთ სხვას ისე, როგორც თავად გვინდა, რომ მოგვექცნეს. მე პირადად ვარ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი და ჩემთვის ყველაზე დიდი ტკივილი სწორედ საქართველო არის, რომელსაც დღეს ვუყურებ, იმ ავტოხლართებს, რომლებიც ამ ოკუპაციის შედეგად არის გავლებული და იცოდეთ მინდა ყველამ, რომ საქართველო ერთიანი არის და აფხაზეთი და სამაჩაბლო ჩვენი ქვეყნის შემადგენელი ნაწილია და იქნება ესე მუდამ. სხვათა შორის ერთი რამე მინდა გითხრათ, მე ჩემთვის დამოუკიდებლად დავირქვი მშვიდობის დესპანი და პირობა მივეცი ჩემ თავს, როგორც კი ჩავალ ზუგდიდში. მე არ წამოვალ ისე, რომ ენგურის ხიდთან არ მივიდე და ამას ყოველთვის ვაფიქსირებ ხოლმე, კადრებს ვიღებ. ძალიან მინდა რომ ჩავიდე და ჩავეხუტო, აი მოვეფერო ყველას იმათ, ვინც ენგურს გაღმა და ძალიან მიხარია რომ ეს თემა გაწუხებს და დიდ პატივს გცემ. ნუ მე მოუწოდებ ახალგაზრდებს, რომ პირველ რიგში აბიტურიენტებს, ვინც წელს უნდა ჩააბარონ, რომ არავინ არ იქონიოს გავლენა მათ მომავალ პროფესიაზე, მისდიონ თავის მიზნებს, თავის ოცნებებს და ყოველთვის და ყველგან მოახდინონ თავის რეალიზაცია ცხოვრებაში. მე მივმართავ ჩემს თანატოლებს, სტუდენტებს და თუნდაც უფრო პატარებს, რომ განსაკუთრებით ანუ თავიანთი აზრები გაითვალისწინონ, უნდა იკითხონ რჩევები თუნდაც მშობლებისგან და სხვა საზოგადოებისგან, თუმცა მაინც პირველ ადგილას თავიანთი აზრი დააყენონ, თუნდაც პროფესიის გადაწყვეტის დროსაც, რადგან ხშირად ხდება ჩარევა მშობლების, ბებიების და ასე შემდეგ და ეს ყველაზე ცუდია, რადგან როცა ანუ არ მოსწონთ თვითონ შემდგომ ეს არაპროფესიონალიზმზეც მიგვითითებს, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ყველამ თავისი აზრი გაითვალისწინოს, მოისმინოს სხვებისაც, თუმცა
გადაწყვიტოს თავად და იყვნენ აქტიურები და მაქსიმალურად ეცადონ, რომ ყველა შესაძლებლობა თავიანთ სასიკეთოდ გამოიყენონ. ჩემი შეტყობინება მხოლოდ ახალგაზრდებს არ მიემართება, რადგან დღევანდელ საქართველოში ისევ არის შემორჩენილი მენტალიტეტი, რომლის გამოც ახალგაზრდები და თუნდაც უკვე ზრდასრული ადამიანებიც იჩაგრებიან. საზოგადოების დიდი ნაწილი ასრულს, რომ ადამიანი არის დამოუკიდებელი ინდივიდი. აქედან გამომდინარე, იზღუდება ადამიანების უფლებები. ჩემი შეტყობინება თხოვნა, თუნდაც მოთხოვნა იქნება ის, რომ ყველამ გაითვალისწინოს სხვისი პირადი აზრი და ჰქონდეთ მიმღებლობა იმისა, რომ შეიძლება სხვას ჰქონდეს განსხვავებული დამოკიდებულება რაღაც საკითხთან მიმართებაში. მადლობ. რადგან მაქვს ასეთი შესაძლებლობა, რომ საზოგადოებას მივმართო ტელეეთერიდან, ძალიან დიდხანს ვფიქრობდი, რაზე შეიძლებოდა გამეკეთებინა აქცენტი, მაგრამ ბოლოს ასეთი თემა ავარჩიე, რომ საზოგადოებაში არის ერთი ძალიან დიდი პრობლემა, რომ ადამიანებს გვიჭირს გავუგოთ ერთმანეთს. მივიღოთ ისეთები, როგორებიც არიან. ინგრევა ოჯახები ამ გაუგებრობების გამო, კარგავთ ახლო ნათესავებსაც კი, მეგობრებს. შეიძლება დაკარგვის მიზეზი იყოს უბრალოდ შეცდომა, გადაცდომა, წყენა. და ვფიქრობ, რომ უკეთესი იქნება თუ საზოგადოება მიხვდება, რომ არ არსებობს ისეთი ადამიანი, რომელიც არ დაუშვებს შეცდომას. შესაბამისად, უნდა ვისწავლოთ ერთმანეთისათვის პატიება და ადამიანები მივიღოთ ისეთები, როგორებიც არიან. აქედან გამომდინარე მე მიმართა მთელ საზოგადოებას, რომ დავაფასოთ ერთმანეთი, გვიყვარდეს ერთმანეთი ისეთები, როგორებიც არიან, ვაპატიოთ შეცდომები, ეს გადაცდომა იქნება წყენა თუ რა, ეს ჩვეულებრივი ბუნებრივი მოვლენა, უთანხმოება ყველას შორის შეიძლება მოხდეს, რადგან ერთნაირი არავინ არ არის და ყველა არის ინდივიდუალური. ამიტომ საზოგადოებას მინდა მოუწოდო, რომ გქონდეთ უფრო მეტი სიყვარული ერთმანეთისადმი. ლანა, მე მინდა რომ სტუდენტებს მიმართო პირველ რიგში და ალბათ სხვა ბევრ პრობლემასთან ერთად ესეც ერთ-ერთი პრობლემაა და ყველაზე მეტად რაც მინდა რომ ჩემს კურსელებს, არა ჩემს კურსელებს, ანუ უბრალოდ სტუდენტებს ვუთხრა რომ გქონდეთ საკუთარ თავში იყვნენ დარწმუნებულნი, გქონდეთ თავდაჯერებულობა და აუცილებლად ყველამ კარგად მოიფიქროს ის, რაც უნდა რომ აკეთოს მომავალში. მე პირადად 2 წელი ვიფიქრე ჩემს პროფესიაზე და მივხვდი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი და მტკივნეული იყო უკვე ხსენებული აფხაზეთის თემა და ერთ-ერთი მიზეზიც, რის გამოც დღეს საერთაშორისო ურთიერთობებზე ვსწავლობ და დიპლომატიის ხაზით მინდა გაგრძელება, არის ზუსტად ჩვენი დაკარგული ტერიტორიები, ამიტომ ყველას მოვუწოდებ, რომ კარგად მოიფიქრეთ, რის კეთება გინდათ და პირველ რიგში იყავით დარწმუნებულები საკუთარ თავში, იმიტომ რომ ყველას შეგვიძლია შევცვალოთ ჩვენი ქვეყანა უკეთესობისკენ. ყველაზე დიდი ღირებულება, რაც ადამიანს გააჩნია, ეს არის თავისუფლება და ღირსება. თავისუფლება პასუხისმგებლობის გააზრების გარეშე არ არსებობს და წარმოუდგენელია. შესაბამისად, ჩემი ძალიან დიდი თხოვნა იქნება, რომ მე თქვენთ ჩემო მეგობრებო, ყველამ გავაკეთოთ ის, რაც გვევალება, ან ჩვენი წვლილი შევიტანოთ ყველა მიმდინარე პროცესში და მოვიშოროთ ის დაშტამპული აზროვნება, რომ რაღაც არ გამოვიდა და ეს ჩემი ბრალი კი არა, ლიკას ბრალი იყო, ან გიორგის და ასე შემდეგ. უბრალოდ ერთი თხოვნა მექნება, ვიღაცამ შეიძლება იფიქროს, რომ ბანალურია, ან და ეს ახალგაზრდა ცდილობს საკუთარი თავის წარმოჩენას და რაღაც, წარმოაჩინე აბარა. უბრალოდ ეს არის ძალიან დიდი გულის ტკივილი და ყველაზე მეტად ქართველ მწერლებს შორის რატომღაც ილია მიყვარს, იმიტომ რომ რეალისტი ვარ მეტნაკლებად, ცოტა რომანტიკული რაღაცებს მახასიათებს და ვიტყოდი ესეთ რაღაცას, რომ ვიცხოვროთ ისე, რომ ჩვენმა თაობებმა არ თქვან მოკვდა ლუარსაბი და მისი არც სიცოცხლით შეჰმატარა მწუთისობელს და არც სიკვდილით დააკლოო. მადლობა. აუცილებელია თითოეული სტუდენტისთვის, რომ სწორად წარმართონ საკუთარი მომავალი, რაც იგულისხმება იმაში, რომ კარგად მოიფიქრონ და კარგად აირჩიონ მათი შესაძლო მომავალი პროფესია. და ბუნებრივია პროფესიის არჩევის შემდგომ მაქსიმალურად უნდა დახარჯონ თავიანთი რესურსი იმისთვის, რომ რეალიზდნენ საზოგადოებაში, რეალიზდნენ საკუთარ პროფესიაში, შეძლონ დასაქმდნენ თავის საკუთარი პროფესიით და აბსოლუტურად ყველა დამეთანხმება, რომ როდესაც ადამიანი საქმდება საკუთარი პროფესიით, იმ სამუშაოთი და იმ პროფესიით, რომელიც ძალიან უყვართ, ბუნებრივია ეს სამუშაო პროცესი მათთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, სახალისო, პოზიტიური და ძალიან კარგი. ამასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გვიყვარდეს ქართველ ხალხს ერთმანეთი, იყოს ასე ვთქვათ ნაკლები შური, ბოღმა და ასე შემდეგ, რადგან ჩემი აზრით სიყვარულს ძალიან ბევრი ასე ვთქვათ პოზიტიური საქმის კეთება შეუძლია. გონი ჩვენ დღევანდელი გადაცემა
ერთგვარი დებიუტი იმსახურებს ძალიან ცეცხლოვან ტაშს და დავუკრათ ეს ტაში, რომ თელმა მაყურებელმა და საზოგადოებამ გაიგოს, რომ ვართ ძალიან მაგრები და ეს არ იქნება მარტო რაღაც ერთი დღის რუბრიკა და ალბათ გაგრძელება და იმედია ვიხილავ ტელეკრანზე. და იმედია ვიქნებით სხვა სტუდენტებისთვისაც მისაბაძი მაგალითები და აქვე თუ შეიძლება ვისარგებლებ, რომ მომავალ სტუდენტებს, წლევანდელ აბიტურიენტებს ძალიან დიდ წარმატებებს ვუსურვებ ეროვნულ გამოცდებზე და იმედია აირჩევენ იმ სწორ პროფესიას, რომელიც მათ მთელი გულით უნდათ. 1 2 3 ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. მართლა აღფრთოვანებული ვარ და მიხარია, რომ აი საფუძველი ჩაეყარა, აუცილებლად გავაგრძელებ მე ამ სახის გადაცემებს, იმიტომ რომ მართლა მნიშვნელოვანია ახალგაზრდების ხმა ჩვენი ქვეყნისთვის. ძალიან გამეხარდება თუ თქვენთან მოვალ კაბინეტში და მე დავჯდები და დაგელოდებით. სხვათა შორის მიყვარს ლოდინი. ერთადერთი ადგილია, მე მგონი ერთადერთი ადამიანი ვარ, ვისაც არ ეშლება ნერვები საცობში. ზივარ და ვარ. ასიგნალებენ არიეთ სადმირბი ხარ. ვინ მერე რარო გაიხედე და დაინახე რომ არ არის მოძრაობა. ასე რომ ჩემგანაც გეტყვით, აი ეს წამიც ეხლა რომ საუბრობ, არის უკვე წარსული. ამიტომ იცხოვრეთ აწმყოთი, არ იდარდოთ და არ ინერვიულოთ. თუ დაუშვათ თქვენ გექნებათ სურვილი, გამძაფრებული და ემოციურები იქნებით, ეს არ აურიოთ დაუშვათ რაღაც ნერვიულობაში. ვერ გააკეთეთ, არ დანებდეთ, ვერ მიაღწიეთ, მიაღწევთ. მართლა გულწრფელად მიყვარხართ, იმიტომ რომ ხვალ არავინ არ იცით, სად შევხვდებით ერთმანეთს და გეგულებოდეთ და ერთი პატარა რაღაც მინდა გითხრათ. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ სულ სხვადასხვა პროფესიაში მოხვალთ და სწავლობთ, თუ კი რამე იდეა გექნებათ, თუ კი მე რამე შემიძლია, მოდით და აქ ვარ. ძალიან მიხარია რომ ხართ ჩემ სტუდიაში და მინდა გითხრათ, რომ აი ამ სილამაზეს, აი ამ სიმწვანეს ჩვენ გჩუქნის კომპანია კატლეია, რომელიც ჩვენი გადაცემის მეგობარია და მადლობა მინდა გადაუხადო მათ. მოდით ახლა ტრადიციად უნდა შემოვიღო და პირველი ფოტო გადავიღოთ, დავდგეთ ყველანი ერთად, ადექით. გემშვიდობებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეს იყო სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. მიყურეთ ყოველ ხუთშაბათს საღამოს 10 საათზე. ნახვამდის!